ჯერ არ ეშველა. რა არის ხო? ნაუშო ჯუბია სიტყვაზე რო. თქვენ ვიღაცა მოვიდეს. ასი ეხლა მოხდა სხვა. აი ჩვენ თორა ფოტოგრაფი მოგვი. ხო? ნაუშო მისწოლოვანი. აი გვერდზე სერიოზული ქალაქი იყო და აქ უამრავი მუშა ხელი ჭირდებოდეს და ხელი ჭირდებოდეს და დასახმება იყოს თუ აგერ ვიღაცა აი ხო ხოცე და ალფისე და მოვიდეს რაღაცა.